Ისროლა გიორგი ცინცაძე, ფაჩულიამ დააყენა ბლოკი. შენგელიაზე ჩავიდა ბურთი და აუტრიალდა თოკო ისროლა და ჩააკო. 2-0. ფაჩულიამ უყვა ვალანჩუნას. დალნიეტის გაგვეპარა, დაკიდა ბურთი და ჩააკო. ეფექტური ბურთი ჩააკო, ეხლა იკოლება. თავიდანვე სტრაფი შეტევა შენგელია. დიქსონი, სამიანი და ჩავარდა. და შემადგენლობა შემოსული 92 ნომრით, ორი მაჩულიშის ნაცვლად. იგივე ისე ვალანჩუნას. ავარტვით ბურთი სტრაფი შეტევა დიქსონი. კარგი გადაცემა და შენგელია ჩატენვა, ბრავო! ვალანჩუნას შერმადინი მის წინააღმდეგ ზემოთ არის, იქიდან არ გაუშვებს ვალანჩუნასი. გეჩევიჩუსი ესხმის სამიანს. ჩაბიგდო მარტინას გეჩევიჩუსმა. დიქსონი ბურთით. შერმადინი მიაწვა ვალანჩუნას. კარგია თორნიკებს ხინვალე მოძრაობა. ბრავო! შესანიშნავი მოძრაობა. ცინცაძე ილაკნისე იყო კალნიეტის დაგჭა მარტო პერიმეტრზე. ძალიან კარგად ამოიტანა ბურთი ილაკნისმა. ილაკნისი ძალიან კარგი სროლაა გამყალაბებული. ზედიზე 2-3-იანი ჩაგვიგდო ლიტვამ. თორნიკე მაკრიფა. ცინცაძე. კარგი პასი სანაძე, სასროლი ქონდა ეს 2-იანია და ჩააგდო ორქულიანი. 3-იანი მიცამ საჯმა. ულანოვასე ისე მოტეიუნას 3-იანს ჩამორბოდა. შენგელია მის წინააღმდეგ თამაშობს, მაგრამ მოტეიუნასი მაინც აგდებს ამას. სანაძე ისევ შენგელიაზე ჩავიდა პასი. აბათოკო მიაწვა კლავ კუზმინსკას და აუტრიალდა ესროლა და ჩაუგდო. ბრავო თორნიკე, ბრავო. დიქსონი ასეც ხდება. და შენგელიას ვასროლნეთ 3-იანი. ჩააგდო სამქულიანი თორნიკემ, ბრავო! აი ესე. დიქსონი. კარგი პასი შენგელია! ბრავო! ბრავო! ცხინვალე გადაცემა შეასრულა ახლა მაიკ დიქსონმა. ზაზა. წავიდა მოტეიუნასზე. კარგი მოძრაობა. ვერ ჩააგდო, თუმცა დაამატა. შერმადინი. მიაწვა. დაუტრიალდა და ჩაუგდო! პლუს 1. ბრავო! ბრავო გიო. დიქსონს არ შეუსვენია თელი მე-4-ის გამავლობაში. 3-იანი და ჩაგვიგდეს, ჩაგვიგდეს ახლა სამქულიანი. უზმისკასის კიდევ ესვრის. დიქსონი! კარგი პასი შენგელია, ბრავო! ხინვალეა 72-70. კალნიეტისი გავატარეთ და ჩაგვიგდეს. რამდენად უკვე ესე შევატარეთ კალნიეტისი? დაკიდა დიქსონმა და ჩააგდო! ბურთი ჩააგდო, ბრავო მაიკ. 74-74. წავედით, წავედით. ფოლს ვერ აიღებენ ლიტველები. მანუჩარი საშუალოდან ესროლა და ჩააგდო! გაყავს, გაყავსო 6 წამი. აბა მაიკ, დაკიდა და ჩააგდო! ჩააგდო დიქსონმა! 4 გოლით გავედით წინ! ბრავო! ძალიან ახლოს ვართ გამარჯვებასთან. ორიდან ერთი. წუჩესვენებას არიღებს? არ არის წუჩესვენება. აბა ყურადღებით, კალნიეტისი თავარია 3-იანი არ ჩავახდება. 3-იანი არ ვასრულოთ ოღონდ. მაჩიულისი 3-იანი არ ჩავარდა და მოვიგეთ. მოვიგეთ თამაში. 79-77. ბრავო. დავამარცხეთ ლიტვის ნაკრები, პირველი სენსაცია. აესე. მოვიგეთ პირველი თამაში. ბრავო.